ვნება, წმიდა უფალო. რაოდენ მცირედნი ინანიებენ წუთისოფელში. და რაოდენ ბევრი ცოდვა მაქვს მოსანანიებელი. მაშფოთებს ცოდვა ჩემი ვნებისა. რამე თუ სირცხვილი და საშინელება მოსდევს მას. აღარ მსურს რომ კიდევ დავმორჩილდე ამ ცოდვას. და შენ წინაშე მოვდივარ, რათა გთხოვო ძალა მის დასაძლევად. ადამიანთა უმეტესობა ხშირად გზას აძლევს მრისხანებას და მისგან ხდება ძლეული. ისინი მრავალგვარად ამართლებენ ამგვარ ქცევას, ბევრნაირად იბოდიშებენ მათ გამო. რომ ეს ხდება უეცრად. რომ მათთვის ეს სულაც არ არის სასიამოვნო. რომ ისინიც უხან შემდეგ. რომ ღვთისმოსავი ადამიანებიც ხშირად სჩადიან ამ ცოდვას. ამგვარად ისინი სიმშვიდეს ეძიებენ ბოროტივნების აფეთქების შემდგომ. და ცდილობენ სრულად დაივიწყონ იგი. ან და ჭრილობა მოიშუშონ იმ იმედით, რომ განიკურნებიან. მშვიდობის გარეშე, რომელიც ქრისტეს სისხლშია. უფალო ღმერთო, ვიცი, რომ ჩემი რისხვა უეცრად ინთება მაშინ. როდესაც ჩემს ცხოვრებაში ხდება რამე უსიამოვნო. და მსურს, რომ მხოლოდ საკუთარ თავს ვაამო და არა ქრისტეს. ჩემს ყველა უბედურებასა და გასაჭირში. ჯვარი ორმაგად ვლინდება. ის არა მხოლოდ მე მაწვება მძიმე ტვირთად, არამედ შენც. ყოველივე სიკეთეში არის ის, რაც მომწონს მე. და რაც შენთვისაც სათნოა. ჩემი ცოდვა ისაა, რომ არ ვფიქრობ ქრისტეზე. როდესაც გული ხარობს სიკეთით, ან მწუხარებს დარდით. ამაში ელის ვემსგავსები. რომელიც იმის გამო დაისაჯა, რომ არ ამხილებდა ცოდვას. მე კი თამდაბლურად უნდა ვაღიარებდე ჩემს ცოდვას. და ქრისტეს სისხლისკენ მივეშურებოდა პატიებისა და მშვიდობისათვის. მაშ აღძარი ჩემში მონანიება. ჭეშმარიტი მოდრეკილობა სულისა. ხანგრძლივი სინანული. რამე თუ ამ ყოველივეს შენ ზურგს არ აქცევ, თუმცა ვცოდავ.